ანიკო, მე ძალიან კარგად დამამახსოვრდა, რომ ეს გოგონა როდესაც გამოვიდა სცენაზე, ჩვენ რაღაცას დაგვპირდა. კი, ნამდვილად ასე თქვა. The show must go on! მართალია, ანიკო, the show must go on! მომღერალი ნადი ზახარიანი! ჩვენი სახელი? ნადი. ეს რას გაგვიკეთებთ? მიღებთ ისმინ. ارتر موسيقار بروجكت شارمي ميغيا موناتي لوبا تودات كوندا ميزوبا رسول بروجكت فابريكا زوز مغرم ساكارتولز داتوي بارمين دودا ايميتوم روم زاليان ميكواس تشيمي سامشوبلو პროექტი ნიჭიერი გახდა ჩემთვის პირველი და ბოლო შანსი ჩემი თავის წარმოჩენის და ხალხის სიყვარულის დამსახურების. იმიტომ რომ დიდი ხანი არ მიმღერია და როცა გავედი სცენაზე თითქოს პირველად იყო და ისეთი სიდბო და ემოცია მივიღე მაყურებლისგან რომ კიდევ ძალიან ძალიან დიდ ხანს მინდა ვიდგე სცენაზე. ნადი მე როგორც ვიცი ეს დიდი ხნის შემდეგ ეს მადლობა რომ მიხდება დიდი ხნის შემდეგ ეს პირველი მცდელობაა შენი სცენაზე დაბრუნების ხო ძალიან კარგი გილოცავ და მოდი ჟიური შეაფასოს სოფო რას გვეტყვი ძალიან გიხდება ეს კუდი ვანიკო მინდა გითხრა
نادي مارتلا ძალიან კარგი შესრულება იყო. მე მართალი გითხრა, პირველ გამოსვლაზე, პირველ კასტინგზე ძალიან მომეწონე, მაგრამ ესეთ ეფექტურ ნომერს არ მოველოდი. ეხლა უფრო მომეწონე ვიდრე პირველ დღეს, იმიტომ რომ ძალიან დახვეწილი იყო ყველაფერი. თითოული შენი მოძრაობიდან სიმღერით ყველა რეგისტრში ლამაზად ჟღერ და ნუ მართლა სიტყვები არ მყოფნის რომ გამოგიხატა ჩემი ემოცია, იმიტომ რომ იყო არაჩვეულებრივი. ძალიან კარგი შეფასება სოფოსგან. ვაკი გეგარა სიტყვის. აქს და საოცარი რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ თავისთავად მერკური უკეთესი ვოკალისტი იყო ვიდრე სტივენ ტაილერი, მაგრამ ამ შემთხვევაში სტივენ ტაილერმა აჯობა. აჯობა, ხო? მერკური. ბაშა. ანუ შესრულება წინა ნომერთან უკეთესი იყო, ნამდვილად. ნამდვილად იგივე. მოგბრაცო ხო? და ერთი. მე ერთი ისა მაქვს, იმედი მაქვს, რომ ჯობია გვიან ვიდრე არაზრო სცენაზე დაბრუნება და მიუხედავად სირთულეებისა გაართმევს თავს და წინ და წინ წავა. დადი, გიზრდება. დიდი მადლობა ვანო რაზგვეთვი. რა ვიცი. მე მგონია რომ თქვენი შესრულება მართლაც საუკეთესო იყო. და სტივ ტაილერს არ ეწყინება ჩემი აზრით რომ თუ ვიტყვი რომ ეს სტივს მეგობარო ლივი ხილია რატომ მეხუმრებით ბატონ გეგა იმიტომ მას ლივი უფრო მოწონს ლივი ესეთია უფრო ლივი მომწონს ანუ შეიძლება ითქვას რომ სტივ ტაილერზე უკეთესი იყო ეს ანუ მეტი უკეთესი აი ამის თმა მინდოდა ხდები ძალიან დიდი შეფასება ჟიურის ძველი ფასო ტელემაყურებლო თუ თქვენს მოგეწონათ ნადი ზახარიანის გამოსვლა თუ გსურთ რომ ის ფინალში იხილოთ აუცილებლად მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები დაურეკეთ მას ნომერზე 9106 მაქთის ჯეოცერისა და ბილაინის აბონენტებმა მხურვალე აპლოდისმენტებით გამოაზიოთ ნადი ზახარიანი ჩვენ ჯერ მხოლოდ 6 ნახევარფინალისტის გამოსვლა ვნახეთ და შოუს კულმინაციური მომენტები ჯერ კიდევ წინ არის, ამიტომ დაგველოდეთ არ გადართოთ რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. მოცეკვავე ნინო ლეჟავა. მე ბევრად უფრო საინტერესო და სანახაობრივად ლამაზი შოუ უნდა შევთავაზო მაყურებელს. ლუკა ყარმაზანაშვილი. იური ძალიან მოეწონა ჩემი მაიმუნობა და გადავწყვიტე რომ უფრო სერიოზულად ვიმაიმუნო. ვითაც კარგი ბიჭი უნდა ჩვენი ივანო აგე. მოშაირეთ სიალამაჭარაშვილი.